Și da, iho, ძალიან მწვავე, მოულოდნელად მწვავე, ხელისუფლების, პრემიერის და მინისტრთა კაბინეტის მიმართ. Მადლობა Irma, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Მე მინდა დავიწყო თქვენთან საუბარი ასეთი შეკითხვით. Ქვეყანა, რომელსაც დღითი დღე უძვირდება ცხოვრება, მართალია ჩვენ გვიმტკიცებენ, რომ თურმე მხოლოდ მათ უგაუძვირდა ცხოვრება, ვისაც ბანკიდან თურმე დოლარში აქვს აღებული კრედიტი, მაგრამ სინამდვილეში მომატებული არის ფასები, მაგალითად ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, შაქარს, პროდუქტებს, იმპორტირებულ სხვა ყველაფერს, მედიკამენტებზე და ცხოვრების გაძვირებას კიდევ უფრო მეტად ვარაუდობენ. Მე მაინტერესებს თქვენ რას იტყვით, რამდენად უნარიანი თავრობა, რამდენად უნარიანი პრემიერი და მინისტრთა კაბინეტი ყავს დღეს ჩვენ, რომელიც ოდნავ მაინც მოახერხებს ამ პრობლემების მოგვარებას. Მოგესალმებით. Ეს არის ხელისუფლება, რომელიც უკვე ვთქვი მე, რომ არ არის მარტივი ხელისუფლება და კონკრეტულად პრემიერს რაც შეეხება, ის დღითი დღე ემსგავსება სააკაშვილს. Მე მივყვები თანმიმდევრობით. პრემიერ შევაფასებ, შემდეგ მთავრობაზე გადავალ და ზოგად ვითარებაზე. დღითი დღე ემსგავსება კვირიკაშვილი სააკაშვილს იმაში, რომ კვირიკაშვილს გონია უკვე საკუთარი თავი, ქვეყნის კურსი. Საკუთარი თავი ასოცირებული აქვს და გონია რომ სახელმწიფოა, ესე ეგონა სააკაშვილსაც. Დღითი დღე ემსგავსება კვირიკაშვილი სააკაშვილს იმაში, რომ ისიც აკერებს პოლიტიკურ ოპონენტებს, ამ შემთხვევაში ჩვენ იარლიყებს, ისე რომ ერთი ციტატაც ვერ მოყავს, რატომ ვართ ჩვენ ქვეყნის დასავლური კურსის მოწინააღმდეგეები. Როცა ქვეყნის პირველი პირი ხარ, როცა შენ გაქვს პასუხისმგებლობა ყოველ სიტყვაზე, შენ ესე არ უნდა ისროდე ამ შეფასებებს და შენ არ უნდა ამბობდე იმას, ამტკიცებდე იმას, რაც ტყუილია. Არც ერთი ჩვენი განცხადება არ არსებობს, სადაც ჩვენ ვამბობთ, რომ ვეწინააღმდეგებით ქვეყნის ინტეგრაციას ევროსტრუქტურებში. Არ არსებობს ასეთი რამ და კარგი იქნება, როცა ოფიციალური გამოსვლა აქვს პრემიერია თუ სხვა დანარჩენი თანამდებობის პირები, მანამდე შეისწავლონ მათი ოპონენტების ციტატები, გამოსვლები, მოუსმინონ მათ აზრებს და ისე გააკეთონ შეფასებები, თორე ესე აფასებდა პოლიტიკურ ოპოზიციას სააკაშვილი და ბოლოს მთელი საქართველო გამოაცხადა ჯაშუშებად და ქვეყნის მტრებად. Და როდესაც კეთდება პირდაპირი შეფასება, რომ შენ ეწინააღმდეგები ქვეყნის დასავლურ კურს, და არ ვაპირებ თავიდან საზოგადოებას, სტრატეგიულ პარტნიორობას, დიახ. Ხო, ეს მეორე ნაწილია, არც მე მითხოვია პარტნიორობა არასდროს კვირიკაშვილისთვის და არც ჩვენ გუნდს არ უთხოვია არასდროს მითუმეტე სტრატეგიული პარტნიორობა და ახლა ვეუბნები, რომ არ ვითანამშრომლებთ ჩვენ მასთან, თუ გააგრძელებს ასეთი შეფასებების ტირაჟირებას, თუ არ გამოიტანს საჯაროდ. Მე არ მომიხსნია დღის წესრიგიდან ის მოთხოვნა, რომ გამოიტანოს კონკრეტული ციტატები, დაავალოს მის პრესცენტს და გაგვაგებინოს, სად ვამბობთ ჩვენ, რომ ან ევროკავშირი არ გვინდა, ან ასოცირების ხელშეკრულებაზე უარს ვამბობთ, ან ამ დასავლურ ვექტორს წინ გადავეღობეთ სადმე. Მაგრამ აზროვნებაშია პრობლემა, გესმით, მენტალიტეტშია პრობლემა. Იგივე აზროვნებას ვხედავ მე კვირიკაშვილში, რა აზროვნებაც სააკაშვილს ჰქონდა და რითი არის განსხვავებული ეს ყველაფერი. Პლუს ემატება რა, რომ ვერ არჩევს ბატონი კვირიკაშვილი, რა არის ტელევიზია, რა არის პოლიტიკური პარტია, რას ნიშნავს, როცა წამყვანი მისაზრს გამოთქვამს, რესპონდენტი მისაზრს გამოთქვამს და პოლიტიკური ლიდერი აყალიბებს მის მოსაზრებას. Მან ციტატის მაგივრად მე შემახსენა, არისმოდა კარგად ხმა, შემახსენა, რომ აი ობიექტივის გადაცემებს გადახედეთო. Ჯერ ერთი ეს ობიექტივია, ბატონო კვირიკაშვილო, თქვენ რო ხელისუფლებაში მოგიყვანათ. Ეს ობიექტივია, რომელიც იმ დროს მუშაობდა, როცა ყველა ტელევიზია ტერორში იყო. Და მე ეხლაც ვეუბნები იგივეს, მე არ მინახავს ბატონი კვირიკაშვილი ბრძოლის წინა ხაზზე. Rodis, tu ești Irma, da. Brzoli sina has roca gulis hot. Magai tat, oriata stormeci, a roca sanam chatar de boda sa parlamentu arceunebi, mașina țargina. Hat, cu Irica Șuili? A mașini de nivin meu na heingaro, nu s-au trebat de boda, ca să Rod meciuberi, mi tot chiar gau ich se nero, ai ragața didi movlena i cocem tschaureba și da didi gmiroba ceau idine. Iz gau a ketera ce medzlo, mov dio di rogor jurnalisti oras kilometri da vigeb dik adrep. Es imi tot gau ich se nero, ca șen me madana șauleb, cuechni sa ținag de go kursi.
Anu, ქვეყნის ტრობაში მადანაშაულებ, მოდი პირდაპირ ვთქვათ რა. Მეც გავახსენე ის გზა, რაც მე გავიარე ჩემ ცხოვრებაში. Და რაც მე გამიკეთებია ჩემი სამშობლოსთვის. Ძალიან ცოტა რამ, მე ვფიქრობ, არ ვაზვიადებ ჩემ ღვაწლს, მაგრამ რაღაცა ხო გავაკეთე და შენ რა გააკეთე ახლა იგივეს ვეკითხები. Სადიყავი იმ წლებში, როცა ქვეყანას უჭირდა აფხაზეთის ომის დროს, აქეთ წამოვიდეთ, სადიყავი იმ წლებში, როდესაც სააკაშვილის ტირანიასთან ვიყავით ჩვენ დაპირისპირებული. Ეს ლაკმუსი არის, იცით, ადამიანის და მით უმეტეს სახელმწიფო მოხელის ბუნებას და ფსიქოლოგიას გვაჩვენებს ჩვენ ის ვინ იყო, სად იყო. Აბა, უბიოგრაფიო ადამიანები რომ ყავს ხელისუფლებაში, ეს არის კარგი? Ანუ თქვენ არ მოგწონთ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი რო იწება? ქვეყნის პრემიერ-მინისტრი არ მოგწონთ, საბოლოო ჩემი დასკვნა ასეთია. Ხო, თუმცა არა, არ მოწონებაზე კი არ არის. პიროვნულ simpatia antipatia ze ar minda ro pedalireba iqos ik sada chteba pirovnuli simpatia antipatiis tema goneba bneldeba da stor shefasebebs veraketeb me mas vafaseb rogorc politikur figuras da vambob ro zalyan bevri mzgavseba saakashultan da shemdeg ro gamovidnen gamomsvrelebi da amtkitsebdnen ro batoni kvirikashvili brzolis tsinakhaze iqo turme me ar minakhavs kvirikashvili brzolis tsinakhaze da azrovnebas da Saakashvilis režimis dros. Da azrovnebas daakvirdit, meubneba Batoni Kvirikashvili, me ertaderti bankiri viqavi, ertaderti. Daakvirdit, ras ambobs, anu ragonia sakutari tavi, romelits ecinaagdegeboda ghia Saakashvilis režimso. Baton Kvirikashvilis meubnevi, ro ertaderti bankiri is ar qopila, zalyan bevri bankiri shemizlia da biznesmeni dava sakhelo da azze meti shesakheb informatsia chven Sheertebuli Shtatebis Kongreshi gavagzavnet, romelits ghiat monatsileobda am dapirispirebis da brzolis protsesshi, kartuli demokratiistvis brzolis protsesshi. Me khas usvam amas da is ertaderti namdvilad ar qopila da ekha tu kide vimeoreb mzis satvalit da kepit chairbina sadgats aktsiaze tanise ro მალებოდა მე ის არ დამინახავს და მინდა გითხრათ რომ გამომეხმაურა ასევე ბიძინა გეგიძე იმ ცხდომაზე და მეუბნებოდა ნუ შორი დისტანციიდან რომ კიო მონაწილეობდაო ეს ადამიანი ამ საპროტესტო მონაწილეობდა ძალიან კარგი მე არა ვარ ის ადამიანი მათგან განსხვავებით რომელიც ხლებს არ უფასებს ან თავდადებას ან სამშობლოს წინაშე ღვაწლს მაგრამ კეპი და სათვალე რომ მოეხსნა ჯობდა ალბათ ხო ჩვენ გვჭირდება ისეთი ხალხი რომელიც მარტო თავის თავს კი არაფასებს რომ კარგია და ეს ხდებოდა იმ დღეს იმ სხდომაზე ხო მას მოუწია სხვაჩოის უცნაური იყო რომ მას მოუწია რომ ესაუბრა საკუთარ თავზე მაგალითად როგორ არ უყვარს პერსონალური სადღეგრძელოები როგორ არ ჯდება მაგიდის თავში და ჯდება შუაში ეს ცოტა უჩვეულო იყო უნდა ვთქვათ ახლა პირდაპირ ეთერში პრემიერის მხრიდან მსგავსი ციტატების მოსმენა ირმა მე ან კითხვა დაგისვით ასეთი რამდენად უნარიანია მინისტრთა კაბინეტი პრემიერ-მინისტრი ეკონომიკური გუნდი რომელიც დღეს ქვეყნის წინაშე არსებული ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას ეს არის უმუშევრობა ეს არის სიღარიბე ეს არის გაქცეული ლარი ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები სრულიად მოულოდნელი ჰეჯირებასთან დაკავშირებით იმასთან დაკავშირებით რაც კუმსიშვილმა ბძანა რომ თურმე ჩვენ არ გვაქვს შესაბამისი განათლება საკმარისი ცოდნა თორე ესე არ დავზარალდებოდი და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ 67% ამ ქვეყნის მოსახლეობისას, ვისაც კრედიტი აქვს გამოტანილი, აქვს 67% გამოტანილი სწორედ დოლარში. Ანუ ყველანი ვართ უცოდინარები. აქედან გამომდინარე, მინდა თქვენი შეფასება უკვე როგორც ვიცე-სპიკერის, ეს ის გუნდია, რომელიც ამ პრობლემებს მოაგვარებს? Არ არის ეს ის გუნდი, რომელიც მოაგვარებს ამ პრობლემებს. Ამიტომ არ გამოუცხადეთ ჩვენ დობა. Აქ არის ტერმინოლოგიის ბრახაბრუხი. იმ სხდომაზეც ეს ხდებოდა, კიდევ დაუბრუნდები იმ სხდომას. მთელი დღის მანძილზე გვიმტკიცებდნენ, რომ ჩვენ ცხოვრობთ საფრანგეთია რა მინიმუმ, ან გერმანია არის. ეს ის ქვეყანაზე არ იყო საუბარი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. Და ეს ხალხი, ის ხალხი არ არის, ვინც ეს 4 წელი მართავდა ამ ქვეყანას. Ძალიან ბევრი იგივე ადამიანია მინისტრის პოსტზე, იგივე პარლამენტშიც. Მე ვერ დავინახე, რომ ამ 4 წლის მანძილზე ან უკეთესი ეკონომიკა გვაქვს, ამ ჰეჯირებული
ბიზნეს და ასე შემდეგ ტერმინების ბრახაბრუხის მიუხედავად. Ან ხალხი უფრო ჯამრთელია, ან უფრო მაღალია ჩვენი განათლების დონე, ან უფრო მაღალია ჩვენი სოციალური კეთილდღეობის დონე. Მე ვხედავ სრულიად საპირისპირო რამეს, რომ ამ სხდომებზე მიდის გაუთავებელი ლაპარაკი პერსპექტიულ გეგმებზე, რაღაცა ენ ეკონომიკაზე, რაღაცა ენ სტრატეგიულ ეკონომიკურ განვითარებაზე, რაღაცა პრიორიტეტებზე და ai garțmunet, ro, ჯანსაღი ადამიანი amatro mousmes. Ფიქრებს, რომ აი სადღაც ვცხოვრობ, იაპონია, რა, ისეთი განვითარებული ქვეყანა და უბრალოდ ჩვენ ვართ განუვითარებლები და არ გვესმის ეს ხალხი სხვა პლანეტიდან რაზე ლაპარაკობს და მე მოუწოდებ ამ მინისტრებს ქუჩაში გამოიხედონ, გაიარონ და დაელაპარაკონ ამ ხალხს და აღმოაჩინონ მათთვის ეს აღმოჩენა იქნება რამდენ ბავშვია და ეს ბავშვები დღეში ორლარზე ნაკლებს მოიხმარენ. Ეს იმას ნიშნავს, რომ შიერი არის ნახევარი ქვეყანა. Ეს იმას ნიშნავს, რომ 500,000-ზე მეტი დედა არის, არსებობს ეს სტატისტიკა, რომელიც ასევე არასათანადოდ იკვებება. Და მე ის კი არ მინდა ამ სხდომებზე, იმიტომ კი არ ვზივა, რომ პერსპექტივაში 2045 წელს რა გვექნება ჩვენ და როგორი ქვეყანა, ის მოვისმინო ის გეგმები. Მე მინდა მოვისმინო ხვალ რას აკეთებს ეს ხელისუფლება. Ზეგრას აკეთებს, მაზეგრას აკეთებს, რომ გადარჩენ ჩვენი ბავშვები. Აი ხა ზამთარი მოვა. Ვერ მოვისმინე ნამდვილად. Სუ იყო შორეულ პერსპექტივაზე საუბარი და ეხა ზამთარი მოდის. Რამდენი ჩვენი თანამოქალაქე უსახკარო დარჩენილი გარეთ გაიყინება. Აი ვნახავთ ჩვენ და ის კი არ არის პრობლემის მოგვარება, რომ შენ კარავს დადგავ და თავშესაფარს გაუკეთებ. Თუმცა ესეც რაღაცას ნიშნავს. Შენ უნდა მოახდინო ამ ხალხის უზრუნველყოფა სათანადო საცხოვრებელი პირობებით. Უამრავი თანხა იხარჯება, ადმინისტრაციული რესურსები, სასწაული რესურსები იხარჯება ცალკეული სახელმწიფო მოხელეების კეთილდღეობაში, რომ ტელეფონით უფასოდ ისაუბრონ, საწვავი ჩაასხან, მანქანა გამოიყენონ ადექით და ბიუჯეტიდან ეს 1-2% გამოყონ უფასო ბინადმშენებლობაზე. ეს ერთ-ერთი ჩვენი საარჩევნო პროგრამა იყო და რაღაცა რაოდენობა ჩვენი თანამოქალაქეების ბინას მიიღებს და გადარჩება. Გადარჩება ფიზიკურად და მე ვერ მოვისმინე ინგა გეგმა როგორ აპირებს ეს ხელისუფლება ამ შემადგენლობით. Ჩვენი ერის ფიზიკურად გადარჩენას. Ვერ მოვისმინეს და ეხა ჰეჯირებულად გააკეთებენ რაღაცას თუ არაჰეჯირებულად ეს კუმსიშვილმა ჩაატაროს თათბირი და ელაპარაკოს თავის ჰეჯირებულ თანამშრომლებს. Irma, da, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა და გადავალ უკვე ნაციონალურ მოძრაობასთან სამწუხაროდ ქართულმა ოცნებამ. 2 საათიან ამ გამოშვებაში, სადაც ლარზე ვსაუბრობდით, არ მიიღო მონაწილეობა. Იმედი გვაქვს შემდეგ გამოშვებებში ჩვენ მათგან მივიღებთ უკვე უფრო კონკრეტულ პასუხებს, ვიდრე აქამდე გაუციათ. Მე მინდა ერთი ასეთი კითხვა დაგისვათ. ბევრჯერ ახსენეთ ამ დღეებში თქვენ დასაჭერი მინისტრები, როცა კვირიკაშვილის მიერ წარმოდგენილ მინისტრთა კაბინეტს უსმენდა ქვეყნის პარლამენტი. Მე მახსოვს ამავე დღეებში პატრიოტთა ალიანსის მხრიდან გაიჟღერა იდეამ, შეიქმნა სპეციალური საგამოძიებო კომისია, იქ იყო საუბარი კოდორის მიმართულებით 2008 წელზე და ასე შემდეგ. Რადგან თქვენ ბევრჯერ ახსენეთ დასაჭერი მინისტრების სია, სახელები და გვარები, ხომ არ აპირებთ პარლამენტის დონეზე იგივე რაიმე ტიპის საგამოძიებო ჯგუფის, საგანგებო ჯგუფის ფარგლებში მოახდინოთ მათი საქმიანობა? ვაპირებთ, აუცილებლად ვაპირებთ, როცა მე ვისაუბრე იმ მინისტრებზე, რომლებსაც დანაშაული აქვთ ჩადენილი, პარლამენტის წევრის ფუნქცია სწორედ ამაშია. Და არ უნდა იფიქროს არც ბატონმა კვირიკაშვილმა, არც ქუმსიშვილმა, არც ბატონმა კალაძემ, რომ პარლამენტში მთავრობა თუ კანდიდატები მოდიან იმისთვის, რომ 115-მა კაცმა ტაში უკრას ერთმანეთს და მოგვიწყონ ის კორეა, ჩრდილოეთ კორეა, რაც იმ დღეს იყო დარბაში. Ეს იყო აი სრული აბსურდი, რაც იქ ხდებოდა, ერთმანეთის მოფერება, ერთმანეთის გეგმების მოწონება, კომიტეტების თავმჯდომარეების გამოსვლების შემდეგ ბოლოს არიკმარეს ეს თელი დღე და ეს ამდენი საათი, 12 საათი და პარლამენტის ყველა წევრი ეწერებოდა გამოსვლაში, რომ მოფერებოდნენ ერთმანეს და აღარ არის ამდენი მოფერების დრო. ხალხი არ გეცოდება აქ. ჩვენი ხალხი არ ეცოდება მათ. Მართლა არის ძალიან მძიმე ვითარება ხალხო. იღუპებიან ბავშვები, მოზარდები. ქვეყანა არის, ხალხი არის გადასარჩენი ფიზიკურად და რა დროს მოფერება იყო იმ დარბაში და როცა მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ დაისაჯოს უნდა,
Vin ambobs, rome pacte biara, magda, pacte iari, o izbrdzane bule, barat sarmovat gineam, schudomaze, rogor gaz sa brdzane bule, ba culturist ministru, ma, ciamort meoda, mem cu idreobis, istoriul, culturul, mem cu idreobis, udraui zegli statusi, sahdris, ta meore dres mohta, sahdris, sapetkeba, vinari, amaze, pasuhis gebeli, amaze, ce ma sa zogadoebam, da, parlamentul se urebma, toali unda da hucion. Toali unda dau hucot imaze ro batonma Gheorghadzem 2 milion larze meti sakutari companiis festivalebs gadauritsxa sakhmtsipo biudzhetidan sakhmtsipoebrivad moazrovne khemzvaneli tu tanamdebobis piri nishnavs imas ro shen biudzhetis puls ki aruritsxav shen kompanias investorebi moizie da interese sheni proiectebit uchoelebit tvkvat an kartveli investorebi da investitsiis kharjze chaatare ek festivalebi chveni shvilebis kharjze ki nu atarep amas da ekha tu kvirikashvils gonia ro unda tsarmoadginos ministrat Gheorghadze khetqis ukanonod mchreli da teli masivebis gamanadgulebeli gonia ra tsarmoadgina da archevnebis gamqalbebeli eseni ari tsarmoadgina da tsarmoadgina mem khari Mem chiar ar da miceria ta va fixire pro arvendo bian taurobas, mis nați în srat cum au unda vista ce hava sa heleb, dar am achime diro eschal hirame sa si ketos ga ketef, ce ni cu etnis. Ca sa ghe. An, varis crizis moereva, ram den si sulele slapara cobene hada hetro, es convertația zeromi di slapara. Matalia es aro crizis si kide gam tu au deba. Cam tu au debat, sa procento, gana cu tebi, gaizr deba. Martaliaro, samom hmareblo, pasebi, gaizr da, coela producție. Tu nu ce ai făcut, Heli supleba inga, ima sa cambobs, titkos opozicii, zganțhadebebis, gamo, krizisia laris. Esho, absurdia, ehla. Am krizis am de chiar unde am ieșit o situație. Și tu ești hegirebuli, heli supleba, har. Da, zan, geva seba, este termine, vira. Iseti programe bi unda gana horcelor, krizis am de armi videt. Da, este un gomare obași arceag, docu e canatore. Zalia naduilia, am termine bis braha bruhida, abrahune bne, am termine bis da, idilia da ergua tu bralo, proca, erti deputate gamo uitata, ragața, isetit cu arat, am parșeva înghep, s-ar moet sonada. Țina act, kide, si am o neba. Magoba, mogle, ca intereso, ca intereso, roli ce politicuri, parșeva îngoba, unda dam taudes. Arawi ne lodat, cu imito, cu ce mi s-a obris, da, sa scrișe, imito, ghitari, Edgari Molodne loba i hot kot koi ni asetim tsuave ganzkhadebebi imtoro qolas khonda imis molodini ro tkueni tavdaskhma tsavidoda mkholod natsionaluri mozdraobisken natsionaluri mozdraobis mimartulebi da arelo da zalyan bevri albat imas rom tkuen iknebodit aseti tsuave da aseti kritikuli dghivandeli khelisuflebis mimart saintereso roli chekhvedit moklet parlamentshi madloba tsarmateba minda inga me gharibi khalkhis deputati var gharibma khalkh Mamom tsahma, da ce ni s-a zogadobis, hoi la zegaci, ruebul, ma nacil, ma ce tu ischma, armă uțiat.